მე დავამთავრე სიყვარულის დამარცვალება. მე დავამთავრე ჩემი გულის გარდაცვალება. ის სიყვარული დავამთავრე, მე რომ მიყვარდა და ისიც თითქოს ყველაფერი გულს რომ მიკლავდა. არ მემეტები, მაგრამ რა ვქნა, არც შენ დამინდე, არც ერთი სიტყვა სიყვარულის მე არ გამინდე. მე ქარავნებით მოგიზიდე ლამაზი ბედი, შენ კი შავთეთრად შემიღებე ცხოვრების ხედი. მე ვოცნებობდი დაეხატე უფუნჯოდ მხატვარს, რომელიც ჩემში იმალება და სულ შენ ხატავს. სულის მინდო და მოსულიყო შენთვის ზამთარი, რომ ჩემს სხეულში მომეძებნე სადღაც გამთბარი. სულის მინდო და მიყვარხარო ჩემთვის, რომ გეთქვა და ამ სიტყვებით ჩემი გრძნობა რომ დაგესეთყვა. ბევრი მინდო და ალბათ ბევრი, რაც არ მერგება, რაც არ მეკუთვნის, ის ხომ მაინც არ შემერგება. შენ არ გამტყუნე, ყველაფერი ჩემი ბრალია, რომ არ გიყვარდი ჩემთვის ხომ არ დაგიმალია. მე ვარ ასეთი, შენ რას გერჩი, ყველას ხიდი ვარ, ყველას ზედ მივლის, მაგრამ თავად საით მივდივარ. ჩემთვისაც არის სადღაც გზები, მაგრამ ვერ ვხედავ. ან ბრმა ვარ, ან და კიდევ წასვლას ვერ ვბედავ. მე რომ წავიდე, მერე რა ვქნა, ვის მიგაბარო? ნუ თუ არ ჯობდა ერთხელ გეთქვა რომ მიყვარხარო. ალბათ არ ჯობდა, რადგან ენა არა გიმღერდა, ალბათ სხეულში შენი გული ვერ მიმიღებდა. ალბათ დაგხალე და ამიტომ აღარ გინდევარ. სწორედ ამიტომ, სიყვარულო, შენგან